არ გაფუჭდა ამით, იმიტომ რომ ხის ტყავი აიტყვია. აიტყვია. ტყუიები სად არის შეჭედილი, ხედავ? მინდა გამოვიღოთ? აი ერთი ტყვია. ეს მაინც მკვდარი ტყავია. და ხეს არაფერი არ მოუვიდა აბსოლუტურად რა, არ დაზიანდა. ეწამს. ხო, რა უნდა მეთქვა? ტყუიების არ ქონა ამაში, ბალონი რო დევს, ის კომპენსირებას ის აკეთებს და ეს მასიური რკინის, ანუ წონა არის ზუსტად ერთ და იგივე და თუ გინდათ რომ აი გამოვარდა. ამოვიღე ხიდას. იაფად გამოხვიდეთ. იაფად როგორ ეს სროლა გინდათ დაამუღამოთ, ხო და ხა ნამდვილი ტყუიები და რა, ჯერ ამითი ჩაკვრა რო არ გააკეთოთ, ხელი მიაჩვიოთ, ზოგს უთო უჭირავს ხოლმე რა. მეც არ მჭერია უთო რომ ვითომ ხელი მიჩვეო და სიმძიმეს. არა და ეგეც ქმედითი ის არის, გაიგე ბატონო დავით. აი. ძველი კომუნისტების დროინდელი მძიმე უთო უნდა დაიჭირო ხელში და რომ მიაჩვიო. ნანა ჯობია ეს იყიდო და ამითი მიეჩვიოთ რა. სად იყიდება ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე პატრონო ეს იყიდეთ. 4.